ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივი დავა კრედიტ სუისთან გრძელდება საბანკო ჯგუფის დარღვევებით დაინტერესების მოთხოვნით მისი ადვოკატები შვეიცარიის პარლამენტსა და საფინანსო საზედამხედველო ორგანოს მიმართავენ. ვიქტორ ყიფიანის განცხადებით კრედიტ სუისი არის შვეიცარიული საბანკო სისტემის ფლაგმანური ბანკი, სწორედ ამიტომ ის დარღვევები და გადაცდომები, რასაც ადგილი აქვს ივანიშვილის საქმეზე, შვეიცარიული კანონმდებლობისა და საზედამხედველო ორგანოს მხრიდან მეტ ყურადღებას საჭიროებს. Credit Suisse არის შვეიცარიული საბანკო სისტემის ფლაგმანური ბანკი, არის მისი სისტემა შემქმნელი. აქედან გამომდინარე ის დარღვევები, რასაც ადგილი აქვს ჩვენ საქმეზე და არა მარტო ჩვენ საქმეზე, ფიქრობთ, რომ საჭიროებს და მოითხოვს კანონმდებლის მხრიდან მეტ ყურადღებას და საზედამხედველო ორგანოს მხრიდან მეტ ყურადღებას. ჩვენთვის გაკვირვებას იწვევს, თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს იმ დარღვევებს, რასაც ჩვენ საქმეზე ადგილი აქვს, რომ მენეჯმენტის დამოკიდებულება არა მარტო საკუთარი საფინანსო ინსტიტუტის მიმართ, არამედ ზოგადად შვეიცარიული საბანკო სისტემის მიმართ, რა თქმა უნდა, რბილად რო ვთქვათ, კითხვებისა და არცთუ უსაფუძვლო ეჭვების მიზეზი არის. აი, სწორედ ამით არის ნაკარნახევი ჩვენი სურვილი, ამით არის ნაკარნახევი ჩვენი მოტივი, რომ კანონმდებლის შვეიცარიული ინსტიტუტების ყურადღება მივაქციოთ ამ პრობლემას, რომ ბანკს დროზე მიეხედოს და აღმოიფხვრას არა მარტო უსწორობა ჩვენ საქმეზე, არამედ უსწორობა ყველა სხვა არსებულ თუ პოტენციურ ინვესტორებთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი სიახლე, რაზედაც ჩვენ განცხადებაში ვთქვით, ეს არის ალბათობა, შესაძლებლობა, რომელსაც ჩვენ ასევე განვიხილავთ, რომ გამოვაქვეყნოთ, გავასაჯაროვოთ კრიტიკული კომუნიკაცია. ესეც ნაკარნახევი არის სრულიად ჯანსაღი დამოკიდებულებით საკითხისადმი, რომ აუდიტორიას არ შეექმნა შტაბეშთილება და წარმოდგენა, რომ ჩვენ რაღაცას ვიგონებთ, რომ რაღაც საკითხები არის ჩვენი ინტერპრეტაციის, საჩვენო ინტერპრეტაციის საკითხი, არის კონკრეტული დოკუმენტები, რაზედაც დაფუძნებული იქნება ჩვენი პრეტენზია და ჩვენი, ესე ვთქვათ, უკმაყოფილება ბანკის მხრიდან მოქმედებით. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენი შეფასებით ეს დავა გასცდა ჩვეულებრივი კომერციული დავის ფარგლებს, როდესაც ჩვენ გვაქვს დასაბუთებული ეჭვი და ვარაუდი, რომ ამ დავაში გარდა კომერციული ინტერესებისა ხომ არ არის რაიმე სხვა ინტერესები, ჩვენ სწორედ რამდენიმე კორესპონდენცია გვინდა მოვიტანოთ საზოგადოების საყურადღებოდ და შემდეგ უკვე ერთად გამსაჯოთ და ერთად მივცეთ შეფასება. და მე ფიქრობ, რომ საზოგადოების მხრიდან იქნება იმგვარი შეფასება, რომელიც გაიზიარებს ჩვენს ეჭვებსა და ჩვენს ვარაუდებს.